საქართველოს რუსულ ენერგო გიგანტთან ინტერრაუსთან 76 მილიონიანი საარბიტრაჟო დავა წააგო, რომელიც 2017 წლიდან მსოფლიო ბანკთან არსებულ საერთაშორისო საინვესტიციო დავების მოგვარების ცენტრში მიმდინარეობდა. საქართველომ ასევე წააგო სტოკჰოლმის საარბიტრაჟო ტრიბუნალში მიმდინარე კიდევ ერთი პარალელური საინვესტიციო დავა ინტერრაუსთან, რომლის ფარგლებშიც ქვეყანას 112 მილიონი დოლარის გადახდა დაეკისრა. ინტერრაუ თბილისის ენერგომომარაგებაზე პასუხი მგებელი კომპანიის თელოსის აქციათა 75%-ს ფლობს. გარდა ამისა, ჰოლანდიაში დაფუძნებული კომპანიის მეშვეობით ფლობს საქართველოში ორ ჰიდროელექტროსადგურს, ხრამჰესი-1-ს და ხრამჰესი-2-ს. დავა კომპანიასა და საქართველოს ხელისუფლებას შორის 2017 წელს ტარიფთან დაკავშირებით დაიწყო. კომპანია საქართველოს ხელისუფლებისგან ლარის გაუფასურებით მიყენებული ზარალის ანაზღაურებას ითხოვდა. ინტერრაუ ამტკიცებდა, რომ საქართველომ საინვესტიციო შეთანხმების პირობები დაარღვია. ელექტროენერგიის ტარიფები არ გაზარდა და ლარის გაუფასურებით გამოწვეული ზარალი არ აუნაზღაურა. საქართველოს ხელისუფლება კი მიიჩნევდა, რომ ტარიფები სწორად იყო განსაზღვრული. 2021 წლის დეკემბერში საქართველოს რუსული კომპანიის სასარგებლოდ კომპენსაციის გადახდა სტოკჰოლმის არბიტრაჟმა დაავალა. იუსტიციის სამინისტროს ცნობით, მაშინ ინტერრაუ 200 მილიონს ითხოვდა. არგუმენტების წარდგენის შემდეგ კი თანხა 80 მილიონამდე შემცირდა. არბიტრაჟის გადაწყვეტილებას გამოეხმაურა პარტია ლელო. მათი თქმით, კარგად გამოჩნდა წლების განმავლობაში, რატომ მალავდა თავრობა ამ ხელშეკრულების დეტალებს. 13 თებერვალს ქალაქ ვაშინგტონში, შეერთებულ შტატებში, საარბიტრაჟო დავაში ინტერრაუ საქართველოს წინააღმდეგ რუსულმა სახელმწიფო კომპანიამ საქართველოს მთავრობას მოუგო დავა და 76 მილიონი დოლარი დააკისრა სახთელი ხელშეკრულების არალეგალურად მოშლისთვის. საბოლოოდ კი მივიღეთ ის, რომ საქართველოს გადასახადის გადამხდელები დაახლოებით 300 მილიონი ლარით იზარალებენ და პლიუს საქართველოში არ გახორციელდა კიდევ 600 მილიონი ლარის პირდაპირ უცხოური ინვესტიცია. დაუყოვნებლივ მოვითხოვთ მთავრობისგან, ამ შემთხვევაში უკვე ეკონომიკის მინისტრისგან, შეფასებას ამ ფაქტის. კალაძის არაკომპეტენტური მართველობის შედეგად მივიღეთ ის, რომ გაიზარდა რუსეთზე ჩვენი დამოკიდებულება ენერგეტიკული თვალსაზრისით და პლუს ამასთან ერთად თითქმის 100 მილიონი დოლარის გადახდა დაგვეკისრა. ეს არის ჩვენს მიერ გადასახდელი თანხა, არავის ეგონოს, რომ ეს თანხა არის ის, რომელსაც ვინმე სხვა გადაიხდის. ეს არის ჩვენი გადასახადებით გადასახდელი თანხა, რომელიც დღეს ფაშისტურ სახელმწიფოს საქართველომ უნდა გადაუხადოს რამდენიმე ათეული მილიონი დოლარის სახით. დედაქალაქის მერი, რომელიც სადაო პერიოდში ენერგეტიკის მინისტრი იყო, ამბობს, რომ მინისტრობის პერიოდში მის მიერ მიღებულმა გადაწყვეტილებამ საქართველო არათუ დააზარალა, არამედ თანხა დაუზოგა. კალაძის თქმით, რუსული კომპანია დაკარგული შემოსავლების სახით საქართველოსგან 200 მილიონის გადახდას ითხოვდა, რაზეც მან ხელი ვერ მოაწერა. დავას, რომელიც წარმოიშვა, ეს იყო მოთხოვნილი თანხა, რომელსაც ინტერაო ითხოვდა დაახლოებით 200 მილიონ დოლარს. აქ საუბარი იყო შემოსავლებთან დაკავშირებით, ხელშეკრულებით დადებულ შემოსავლებთან დაკავშირებით, რაზეც ჩვენ არ ვეთანხმებოდით ამას და ჩვენ ფიქრობდით, რომ ეს იყო გაცილებით ნაკლები თანხა, ვიდრე ისინი მოითხოვდნენ. ხელი რომ მომეწერა იმაზე, რომ თელას ინტერაოს მიეღო 200 მილიონი. Რა მოხდებოდა და რას დამატეხავდნენ თავს. შესაბამისად, ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, იმიტომ მაშინ ვფიქრობდით, რომ არ ეკუთვნოდა ამ კომპანიას 200 მილიონი და პირდაპირ უთხარით, რომ წავიდეთ, ვიდაოთ. შესაბამისად, მოხდა არბიტრაჟში განხილვა და 200 მილიონის ნაცვლად დაგვეკისრა თვალსაზრისით 90 მილიონი ცოტა მეტი. ეს იყო გაფორმებული ხელშეკრულება წინა ხელისუფლების პირობებში. მართველი გუნდის წევრები ბრალს ნაციონალურ მოძრაობას დებენ და ამბობენ, რომ ინტერრაუსთან ხელშეკრულება სწორედ წინა ხელისუფლების დროს გაფორმდა. მისცეს უფლებამოსილება ინტერრაუს ნაცებმა მაშინ, რომ ესე იგი 15 წლის განმავლობაში მათ შეეძლოთ, ესე იგი დაეწესებინათ ტარიფები, არ შემცირებულიყო და ეხლა გამოგვიცხადეს შემდეგ ამ ინფლაციის შემდეგ, რომ ჩვენ მოგვეცით უფლება, რომ გავზარდოთ მოსახლეობისთვის ტარიფიო. ჩვენ ვთხარით, რომ ამის უფლებას ვერ მიცემდით. მან გიჩივლა, ჯერ 200 მილიონ დოლარს ითხოვდა კომპენსაციის სახით, შემდეგ იდავა ქართულმა სახელმწიფომ და შევამცირებინეთ, შემცირდა თვალსაზრისით 112 მილიონამდე. შემდეგ იყო კიდე გავასაჩივრე და ჩამოვიდა 75 მილიონამდე. 200 მილიონს ითხოვდნენ. აი ამ გაფორმებული
Ara cartuli interesebis mkone khalshekulebidan gamomdinare rusebi. Ჯერჯერობით უცნობია ორი წაგებული დავიდან, რომლის თანხის გადახდა მოუწევს საქართველოს არსებული განმარტებით ქვეყანას, არა ორივეს არამედ ერთ-ერთი დავის თანხის გადახდა მოუწევს, რადგან შეკრებითობა არბიტრაჟის შემთხვევაში არ ხდება.